ეს მოყვარულთათვის თბილისის წიგნის მე18 საერთაშორისო ფესტივალი დაიწყო სამი დღის განმავლობაში. ექსპო ჯორჯიაში დამთვალიერებლებს ღონისძიების ორგანიზატორები უამრავ სიახლეს და სიურპრიზ პირდებიან. ლიტერატურის მოყვარულთათვის საინტერესო დღეები დაიწყო ექსპო ჯორჯიას სამი დღის განმავლობაში წიგნის საერთაშორისო ფესტივალს უმასპინძლებს. თბილისის წიგნის მე18 საერთაშორისო ფესტივალში უამრავი გამომცემლობა, წიგნის მაღაზია, უნივერსიტეტის საელჩო, საერთაშორისო და საჯარო ორგანიზაცია მონაწილეობს. ფესტივალისთვის ასევე მზადდება ყოველწლიურად ძალიან მრავალფეროვანი პროგრამა, სადაც ყველა მონაწილე გამომცემლობა ამზადებს ძალიან ბევრ საინტერესო ღონისძიებას. განსაკუთრებულად ელოდებიან თავად გამომცემლებიც და მკითხველებიც ახალი წიგნების წარდგინებებს, რომლებიც სპეციალურად ფესტივალისთვის მზადდება და ზოგადად ფიქრობ, რომ მკითხველისთვისაც და გამომცემლებისთვისაც ეს ფესტივალი არის ყველაზე დიდი დღესასწაული წელიწადში. ფესტივალის მთავარი სცენა 4 დღის განმავლობაში მუდმივად დატვირთული იქნება. ორგანიზატორების სტუმრებს წელს განსაკუთრებულ პროგრამას თავაზობენ. წლევანდელი წელი გამორჩეულია იმითაც, რომ გვაქვს ძალიან ბევრი ღონისძიება, დაახლოებით 80-მდე ღონისძიება და 100-მდე მონაწილეა ჩართული. ჩვენი მთავარი სცენა არც ერთი წუთით არ იქნება თავისუფალი. გარდა ამისა, როგორც წესი, გვაქვს ყოველთვის საბავშვო ღონისძიებები, მოწყობილი გვაქვს საბავშვო კუთხესა. წელს პირველად კულტურის სამინისტრო ფესტივალზე იმ წიგნებს წარმოადგენს, რომლებიც ფრანკფურტის წიგნის ბაზრობაზე მოხვდებიან. საინტერესო სიურპრიზი ბიბლიოთეკებსაც ელით. ეს არის ვაუჩერიზაციის პროგრამა, რომელიც დღეს აქ განხორციელდება. კულტურის სამინისტრომ 60 ბიბლიოთეკას გამოუყო 500 ლარი და ისინი დღეს აქ შეიძენენ წიგნებს და გაამდიდრებენ თავიანთ ბიბლიოთეკებს. ფესტივალი პროექტ ჩეკინ ჯორჯიას ნაწილია და 29 მაისამდე გაგრძელდება.